ავირჩიოთ, მეგობრებო, გრძელი ფრჩხილები. ძალიან გრძელებია რა, მართლა არც ერთი არ მომწონს ესეთი ძალიან გრძელები, მაგრამ მოდით ფერს ავირჩიო უბრალოდ. აუ, ძალიან ბევრი რაღაცები უკეთია. მერვეზე. გრძელი და თანა ესეთი ფორმის, აი ესეთი რაღაცნაირი. No. ტან-ტარარატატარა. აუ, არა, როგორ დადიან ასეთი ბრჭყილებით? არ მომწონს. კიდევ კარგი დავტოვე და ადგილი, კიდევ კარგი. Make me an აი მე 6-ზე. თუმცა იასამნისფერი მომწონს. ვაიმე, რაზე ვთქვი და კიდევ უფრო ვაიმე მოვიდა. ვაიმეს მერე ვუიმე მოვიდა. უფრო სწორედ. ფერი მომწონს. მოდით, მარტო ფერი მომწონს. ნუ თუ ვინმე იკეთებს მართლა ამ სიგრძე ფრჩხილებს. Oh my god, რამ სიგრძეა ღმერთო ჩემო. თუმცა ბრჭყიალა, კაი. პირველზე იქნება მთლასასწაულება. ეგრეც ვიცოდი. რომ პირველზე მთლასასწაულება იქნება. მაგრამ მაინც რაღაცა საინტერესო იყო, ახალი სანახაობა იყო, მომეწონა ძალიან, ლაიქი, კომენტარი და გააზიარე, რა თქმა უნდა, 500 ლაიქი თუ იქნება, ესე იგი მოგეწონა და შემდეგი ნაწილიც აუცილებლად იქნება დროებით.